მოგესალმებით Minecraft Gamers-ი. ვაგრძელებთ დაროა Minecraft-ის გადაღებას. დაროა. ოლო არ მოკლა. ხო, ისევ სამნი ვართ. ისევ სამნი ვართ. დაუბრუნდი. ისევ ბევრი ვართ და ისევ ლაგავს. მე არ მილაგავს. ერთი წუთით შეერე და გავას. გაუშვიდა რატო ლაგავს? ბლინ. ბიჭიკ. ფოს, რაცი ყველაფერი ადგილზე არა ჯადობა. აუ, кайშო. ხო. ეხა. გადი, გადი შედი. აფკ თავისი מחვილი ორი დაიმოდის ხმით ყოველს მიეხმარება. აკ. დღეს რა უკრათ? ხო, დავიწყდა წინაზე. ჩემი კატა რო ვერ მოვიშინაურე. ეს ახო ის შესვა. სადა? აა, ჩაუ შედი. რატო ჩემი სატოლია იყოს? ისოთ დაი. შენ საწონდია იყო საყვარელია. ჩაუდი შედაპალო. ხო იცი კატებს. ორა მოიშინაურე რა ეს კატა, კაროჩი, ძლივს. უხე აა აგასახარები. უკვე ყავს კატა. ე, რა კაცია კი არ გება. ნახე რა. ატონია. აუ თავში უნდა ჩაატყაფე და მე ადგება. ო, აი ადგა ძლივს. ბიჭო, მომისმინე. აუ თქვენ ეს შვილის რეჟის დაკრაფტ ვარ, იცით? კი. აუ მასავნე რა. შვილის არის ხელში გიჭერავს. ი ამის ისრების. ისრები არ ვიცი. აუ ხალხო. ამის ხოლმე მეც ისა. ა მე მაქვს აიდია ეგ რა. ეხლა ეს ციგნებიც ავიღოთ, ენჩანტიკიც ავიღოთ, თეიბლი. აკრდემლიც ავიღოთ, ჩვენი საწოლები და ჩესტებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთები წავიღოთ და წავიდეთ სწორ ადგილზე და აუშენოთ დიდი სახლი. კიდევ რაღაცები მივაშენოთ ზევიდან და მაშინ მოეწონება ხალხი. რატო ყველათი ლაპარაკი ამდენი? რატო? აბა ამ ერთი სახლით უნდა ვიყოთ. სულ. ხო და აუ, ბიჭო, რატო ლაგავს? ე, ნახე ლაგავს. ძალიან. ე, კატა, კატა, კატა. მოკლა. თევზი თუ რა კაჭა? აა 4 თევზი მყავს. ე, ნოგაი, ნოგა შენია. მოდი შემიყვარდი. შეგიყვარდე. უ შენი. გარბის ტოლო ჩათლახი კატა. და ეხა დღეს მოდი მეორე სახლია ვაშენ ჩვენ სახლთან მაშინ. არა. დღეს ეხა ბარიღა ღამეა და მოდი იდადირეთ იმაზე, რა ქვია? ძუ რა ქვია? ენდერმენებზე. მე სახს გავალამაზებ წინიდან ყველაზე ნაკლი ეგ არის. და თქვენ ირადინეთ მე გადავიღებ. დავაი, მიდი მე ვიღებ. როგორ გააწყოთ მამ? აი. აი შეესუკან ერდერბერია ბიჭო მოკალი. ე. დადა. ე, აქეთ ბიჭო, აქეთ შედებილო. ე. შეესუკა. თოლებში არ უყურო. გავდო? Yes. კაია, ჩადე ჩესჩი. ჩესჩი ჩადე. კი, კი, ერთი წუთით. აუ, ფრენა რო შემეძლოს, ჰაერი და გადაგიღებდი. კატა. ბიჭო, აი შენი კატასთვის ზეზებით შევალაგე იქ. მე მოვიდა სახლში, დაკაცია. ვაჭამო, ჰენდება ახლა ბიჭო. წამოდი სანამ და ვაჭამო, შენ გადასვანა. არა, წამოდი, უცებ, წამოდი, წამოდი. სანამ გათენდება გაქრებიან. ვინადირეთ? ამას არ ესმის იმენა. წამოდი, ვინადირეთ? სადა? სადა და? დაკ. სამ ბაზარია. დაკნენ სამწუხარო. ეხლა ვა, რამდენი ისრები გაიჩითა? ჯერ არ უნდა წასულიყვნენ ზომები წესი დარეგით აქ არის სკელეტონები აქ არიან არიჭიან ჯერჯერობით ისე იგი არ გათენებულა. აგაშკაზე მოვიდა. გათენებულა. ჯერ არ ჯერჯერობით ღამეა. ილისებში საათია. ვერ გავიგე. რატო მილაგავს და უბრუნდები? და აბა ტექსტური შევცვალე და იქნება ეხა არ გალაგოს. ვარა გაიცლაგავს. მე ჩვენ სახს მოვაპირკეთე ვაფშე, ახლა ყველაზე ნაღდი მე მოიფიქრე. გორგოს და ბლოს. ე, ნაღდი ასე გითხრათ.
აბა ჰე. ვიცი, ჩვენ ყველაფერი ერთად ვიზეგვაგ და ცოტა გავაფართოვოთ ეს სახლი. ეა, ხევითა საფური მივაჩენ სახლზე რა. ეგ უთხარი მე ჩალავს, მაგრამ ნო. აბა ძლიერ სერია ეგრე უნდა ამთავრო, თუ ეგ ერთი მეტრო სახლი ქონდა ეს? აი. მოგითხარი ვალომის და რა თქინდა ეგ ერთი პატარა სახლი. წამო კიდევ აღვაშენოთ. მაგალ აი რა ჯეორჯიან გეიმერებს მაინც არ უყურებს. აი ა არა უყურებ არა ის რა თქმა უნდა შეიძლება სხვაში რა ძმო მაგარი მოდები აქ ჩავდებული მაგათ მოძე არ არის მოძია ლაპარაკი ზუსტად რა უმოდოდ არ არის თამაში კაი არა ვიგიღებ აფკმა ინტერესებს ერთი რასაკეთებ რა გამოგებია ხეები? არა, ხეები მაგ. ისინი არ მაგ, რა კიბეები არ მაგ. კიბეები რა თქიდა კაცო? როგორ არა კიბეები ცოტა კიბეები? აა, მოუწვი. ხო მოუწვი და. აა, ისინი გავქმის ხეები ხო? აი, ჩები კატულია დაბდეოს. მოკლა შენი კატონია მოკლავ და მოკლავ აბა დააბრუნდეო და წინა სერია იმენა რამდენი ხანი ვეწვარი ბიჭო არა ანუ ვიდეო გავთიშე თუ არა ერთი ვაჭამე და არ გადაიქცა კატათ გადავიდია უხო, დავდებ ვიდეოს ისე როგორ უნდა გადავაქციოთ ეს ოცელოტი კატაც და განახეთ, რაც ადგილადგილესია ერთ ცელაზე გადავაქცე სამი ჯერი არ არის ადგილი ერთი წუთი, ცოტა, ოპა ესეც ესე მე თითქმის დავამთავრო ეს სახლი და ეს მოპირკეთების სამუშაო მიდი ამ სერიაში მე არაფერს არ ვაკეთებ მე პროსტა ვიღებ და იმიტომ არ ვაკეთებ რომ ლაგავს აი ეს რა ლაგეცოდა რა ე ქვეჩას როს ვაკეთებ კატა გადი ატა მოწყდი მაგედან ქალბატონო კატა გახარ თუ გაგიყვანოთ ხა კინა გამ კატა მოგიყვა იცი? ვინა? კრიპერი კინა გამ კატა იქნა ბიჭო აქედან ის გამოდიან ბიჭო ღორზობები საიდან ე? ეე, ტელეპორტი და ღორზომბი გამოვიდა. აბა სადა? კლავ. მოიცეთ. აი, თან მოკლა მაჩენა. აბა. ე, ნახე, კატა რა კაცია? სეო, კატამ დააჩფორა. დაერხევა, დაერხევა, კატას დაერხევა ახლა. არა, კატას არ დაარტყავს. სეო, კლავ. კატას არ გაარტყათ, ბიჭო. ე, მარტო გოლდნი გეტი, გოლდი დაიქცო რა ახლა. ჩეს. გაძალ მას ეს კატა. სპაიდერები მაგარი განაგძნენ ხო რა. ცეცხლზე რო არ იწებიან ნერვები მიშება. გადამ ზეზე კრიპერებიც არ იწებიან. ხო. ოპ. კაროჩი ახლა ამ სერიაში ბალამსი თუ არ აღშენებს, ესე იგი არც არაფერს არ დამიშლის და მე ვაკეთებ აივანს, არ მაინტერესებს. ხო, მე უბრალოდ ვიღებ ამ სერიაში. მოიცა, მოიცა. ლაგავს. აი ხო, ახლა გავაკეთე. აუ, მიდი შენ ახლა აიღე ერთი ლაფატკა, ბიჭო, ე. მე? არა, შენ. ხო, ხიდა ლაფატკა აიღე და ბარე. მიდი ხიდა ბარე, მიდი შლის. მოიცადეთ ამ მომდი ერთ ხოლმე.
23 ლეველი ვარ, მე წარმოვიდგინე, ბიჭო. მე 6 ლეველი ვარა. მე 14 ვარ. მე 23. მიგეს. აი, გაიგე. ბუმ, ბრეიკინგ ორი ამომივიდა, ეფექტი ერთი არ ჯობდა ერთ ლეველად ახლა ამა. ჩემი და ეგენი საიდან? აჰ, ო ეგენი. თან სამაგერო დაიმონდის არის ეს ეფექტი და ასწორებს. ერთო, რაღაც შეიძლება. მე ვარ კილისისა. ეფექტი ერთი. არა, არ მინდა. ბიჩენია ის ისე რა, ეს უკეთესად ეხავს. 15 ლეველი ვარ, ვისაც უნდა 1 ლეველად, 15 ლეველად, 5 ლეველად, 10 ლეველად გაუძლიერებ ნებისმიერ ნივთს. ა ლეველადაც ყვა მოგდო. რა. ეს ამ ჩამოდი. საჩავოვიდე. რა საზგაჩო. ეი, wait, wait. ჩადი კუზოთ. ერთი წუთი ვალამოს. მე აქ დიდი მშენებლობები მაქვს ახლა და მე ცხელს მშვიშლით. დიდი მშენებლობები ახლა შენ ინჟინერია ყავდე. შენ წარმოიდგინე? და ერთ წუთში მოვა. დაბრუნდით. დაბრუნდით. და მე ისევ მილაგავს და ისევ და ისევ ვიღებ. там хол да расагете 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 და გეტყვი კაროჩე რა ეს იმიტომა აკეთებ აქ ზუმები ჩაიყრებიან მერე ვეღარ ამოვლენ და როცა დაგჭირდება ჩავალთან ლეველები გაქნება და როგორ უნდა გადმოვიდეთ უნდა გადმოხტეთ ნუ ახლა ჩვენ ადამიანები ვართ და ზუმები კვერცხებიან და ასეც რო ავხტეთ ეგრეც არა? ას. დულები არა გავხსნა. გამოვიდა? კი. მაგრამ ამასაც რო ამკრო ახლა ეგ არის საქმე. დულები ნახოთ ჩესში თუ არის. მე კატა შეხედე რო ჩავარტყა ახლა რა ვქნა თო. მოკდება და მოკკლავ. ჩესში მოდება რა რა. არ მაინტერესებს ეგრევე მას დაგადე. აი ეს 4 ჯვარი. ესე თოგავთ ეხლავე მოარმე. ზაღსუცა გოვიჩვენიერებ და. მე უხა ზაღლი ეძები შენ. აკა. ჩემს წინ ჩამია რა და მაგიტომ ქვითორე. სადახა. სადაჩვა. ზაღსუცა კატასის ძიცას რომ ისწინა. კატა кайია. მაინც რა გონდა? კატა დაიბიტო. ხო. აა. აბა. თუ გარ. აბა, კატა. აა. ერთი ისანი ხო? ერთი თუ გამიგდა ზომბმა, აი. ერთი რა დაგიგდო? ისე. ერთი არ. კინა. აუ, არის ფიშერი ხო, კარგად გაასწორე. იე, ზაღლი. ერთი კინა დამიგდო იმან ზომბმა. ხო, კაია. ეხა დაიწება ობი. ვიცი. შენი და იმის რა ქვია? გავლებს. ოი ხო. გავა როგორ ახა? ეე, ჩემი კატა საჩავარდა, მოდი ახა. გამოიწუგა. გამოი. აბა უყურებები მოყვა. ეე, სადღაც შეხო. ეს ვალამუს. აბა უკარ მოიხედე. აბა, გუჩი უკლა. ე, გადი ექიდა. არ მოკლა. არ მომიკლა. არ მომიკლა ზაღლი. ეს ვერ მოკალი. დამო, ჩავხო რომ მაგას დიფილი ხარ. დამო. ალამს არ მომიკლა ზაღლი. თოლე ვიტილეფო, ვიტილეფო, ვიტილეფო. კაიგად მომადებს. ოპუბიდიო. You are gudari. ვაინე? სახში კრიპები გაიჩნდა. გადი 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 გადი. სახლი არა აფეთქო ბიჭო. ააფეთქე. გადარჩა. უჰ, კარტი კრიპერი ხო იცი აქ ახლა. ეს რა кай რაღაცა გაგიკეთებია. მოვეწანა. რა? ეს ქოვის მიწის ქვეშა იქ რამე დავგად. ე, ავისფერი მგელია. ავისფერი ყოფილა ამში რა кайია. სად არის? აბა მე ვერ ხედავ. რა? ძაღლს. აი, ყოიქ.
აკაკ არის ამასად არის ემი ძალის ადალი ჩემი კატა სადა ხوار გაიგიდა ჩემი კატა აგერა ვიცი ვი აგეცა ხო და ის რა კაცია ჩავა გავასხმები არა ბიჭო არა ჩემი კატა სად არის დაჯე კატა ა კატა ესენი არ იჩხუბა მე აჰა იჩხუბები და გავასხმები და თუ ის აი ვიცი აქვს აი ეს აჰა იქნება დაწილე თავ ბლოკები მაინც გადასახა კაცი გამოსალი ეე ბიჭო ეს ვინ გააღო მე არა ეს ის არის აა ეს უნდა იყოს ეს კატა ატკა კატა აი ესე ოპა წავიდა მოდი სპაიდერ ნუ ეს ეპიზოდი მე მგონი არ გამოვიდა კაი მარა შემდეგ ეპიზოდში იმედ აღარ გავილაგავს ასე არი ვიცი რატო რა ეხა დილი და კომპიუტერი მაქვს ჩართული რა ჯო არ შეიძლება ძრო ხართინიერდება მეც მინდა რა მეცხოველი ოიბი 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 გადატვირთული არის რა ჩემი კომპიუტერი ძალიან ეხა და ვაბი და შემოეძოდე მე შენ გამო აი გამო ეხლა მოყვეთ, წავალ და ზომბებს არ ზომბებს თანასწიომე. მე ასაბსკრიბერი უფეთქდება. მე ავიფეთქდა და გადავჭი. აა ეხლა ქვეყანა მოდი, ვინო? სათხა რა ფუტკა. რა ვიცი, ეხლა აი ზომბების ჯარი მომყავს სახში. მე უნდა გადაგიყო სათხა. ჩემი ტექნოლოგია უნდა გამოცადო ეხლა. მე უნდა გადაგიყო სათხა. იუ ტექნოლოგი. აჰა, დაგირა. კრიპერი აქვს ვიტო. ფაკინ ოსმ. აფე. აა, შენ ვერ დამეწინე. მოიცადეთო. თუ რამდენი არია? შეიძლება ალბათ გამოვილაგავს. გათენდება და დაუბრუნდები. მე როიცის ვერ ამოდი. დაუბრუნდით. ჩემი ძაღლი სადაა? თორე გადახმიკი იცისო. ოპა. ჩემი ძაღლი ჩემ როგი ინგლისის. ოდ არაფერი არ მოისაქმონდა. ამოვიყვანე. სპს აქ როგორ შევიდე? ერავი, ეგ კითხე ახუდეს. ეგ სპეციალურად ეგრე გავაკეთე. ოდ რატო? აქ მოიჩადება გარაღაცას თავს და ხეები მომეცით. არ ასე რა უნდა იყოს, თქვენ ხუმრობთ თუ? ხეები მომეცით. აა, ის უნდა გააკეთო კარები. ხო. ოღონდ საღორის კარები. მომეცი ხეები. ჯარ ჯოხების მანდ იქნება ყველაფერი იქნება. 4 ხე რაში მეყოფა ბიჭო? აგა, აფა აღარა მაქვს მეტი და რა ხარ? გეყოფა ნაომი, გეყოფა ე. აა, ხო, ზუსტად 4 ხე უნდა. 4 კი არ თუ 2 უნდა. არა, 4 უნდა. 1 ჯოხები, 2 ჯოხები და 2 შუაში უნდა. ვალამ. 4 2 უნდა თქო. ვალამ, შენი კატა შემოსატოვე რატო? აი ეგრე უნდა და იბიტო. ბიჭო, მომისმინე, მაგას კი არ ძა. აი ეგრე უნდა კი არა, წაიყვანე დრო შენ საწოლზე. აი და ეხა ჩავასხმები და ტვილი აბძავს. იდი. ვერა. უკან გიწევა, უკან გიწევა. ხო. უი, დაიმოდის აბა ჰე. შენ ზევიდან მოგაყოლებ. და კატას თუ მოკლავ კიდე ბაზ დაგადებ. წარი და და. მე ვარ. აბა უცხდება თუ თუ გაინტერესებს. ბალამუს ბას დაგადებო ატყუებ ესერველი არა და არა ვარ აქ არ წყობი არ წყობები და უბრალოდ მეუბნები რომ რამე არ გაკეთე რა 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 ადეზეზე აღარ უნდა დაანებეთ თავი უნდა ადეზეზე ადეზეზე ეხო დაიჭიქავს დაიდახე ადეზეზე აუ ეს კაი ეპიზოდი გავავიდა ბოლოში რა კაცია ადეზეზე შენ ბიჭო გამოდი თუ როგორც იქნა საწოლზე უნდა მაგას ეთქვა ბორჩკე და ე შევაგდოა ეს ნეზერ პორტალში. მე მაგაცი სიყვარული შეს რა ქვია, ნაყოფი საწავი და.
აი, რა გინდა ბიჭო? აუ, რავი გადავე. აი. ბიჭო, ახლა მოვეძებ ჩემთვის ზაღს. ეხა შენ ზაღს გაუხევ თავს. რომელ ზაღს? როგორ შეგდე აყენე ფეხზე, ფეხზე აყენე. აა. თორე საწოლს დაგიშენებს. აი, გაჩე ზაღში. ეხა უკლაავ. აი, აი რა. რატო მიყავს? ეხა დადი. ციხლ შევარტყავ სახეში. ნახე, ნახე. ეხა შეხედე ამერკოტი შეხედე. მოიხედე. შეხედე. ბიჭო, აი, მაიკროფტ მოიხედე. ხო. მოიხედე შეხედე ამერკოტი. ვა! ეხლა შავია ბიჭო ტექსტოზე ეს. ოი, გუდი, აი, ხა შენი ძაღლი მე. ჩემთან თეთრია. ო, საწყა. ოი, გუდი, ვინა? ამერკოტი. ვა! ჰეიდა, ნახე ბიჭო, წავაქციე, იმხელა ტელე. ბიჭები, რეი მისტერიო არ მოიცეთ. ეს შენ დებიათ ხო არ ხარ ბიჭო, ე? 619 გაუკეთე, მიდი. გა გამოიცი. სიქსვა დაი გაუკეთე. ის გადმომი, ის გად ის გადმომი შეიძლება ხო. გაიცი. არა, გადმო. გაიცი, ხამო მაგიდან, აგა იგდავდე. არა, კრაფტინგ თეიბლი გადმომდე, მან და აა, აქ მინდა. მეგობრებო, მოყარჩი შეიძლება მე დავიწყო ესე იგი დივერსიტის გადაღება მარტო. მარტო ხოთ, იმიტომ რომ არტო რატო? არ ვერ გავაკეთე ისე რომ ყველანი შევიდეთ რა დიდიზე. ვოკალ მოკლავ. დაიგდე და აბერკოტი, აბერკოტი ხჩავარ. ე, ბიჭო. მოიცადე რეი მისტერიო. ი. დეკა დაიგდე ეს ადგილზე ვერ შედი. ისა ვალ. ვალამ. ვალამ. აჰა, აჭა მე და მოგიფრინიერდება. რა ვაჭამო? ვალ. ვალამუს, ჯონ სინა ვარ ვალამუს, ე მიყურე? ჰო, ჭაბე, ჭაბე პატარა. ჭაბე შედი. ვაიბე. კაბიშვი. დასი, დასი. დაიგდე. დასი. ჩავარტყავ, სიო, ჩავარტყავ. დასი. არა, კაბიშვი. დაიგდე შედი ძაღლიმე. გადა. სიო, მოჩა. აჰა, ჭაბე, აჰა. ობა. აა, ლაფატკა ჭაბე, აჰა. ეკა, აი, ხეთა გარა გაფოხვიდი. ლაფატკაჭა. აბა ბიჭო, ხისას კი არ ვაჭრებ, თან დაიბოდისას ვაჭრებ. საწველიც არ გინდა? აი, გული შეუყვარდი. რე, რო შეგეკითხებიან, რე, რა? აბა უშვით, აუშვე, აუშვე. მეც გამილაგა. ე, რო შეგეკითხებიან, რა საჭველი პატარაობაშია და დაიბოდის ლაფატკაც. აუშვე, ბიჭო, აუშვე. ეკი ეკი არა ბიჭო, ე ჯონ სინა ვარ ვალამოს ვიყურე. აიგდე. არაუს, არაუს. შენი კატი, ხო გაჭამე, კატი, აჰა კიდე ჭამე, კატი. კატი შედი. და და ვიძაღლი ბიჭო მალე თან მოვკლავ ახლა. კატა, კატა. კატა დაбеხარე, კატა. აიგდე. კატა დაбеხარე. აიგდე შენი ძაღლი. აჰა კიდე გაჭამე. აიგდე. აიგდე. ოკრუკისე უკლავ. დიკა, დიკა მოკლავ ახლა. მას გაპლაკავდი, ჰა? ე, ვალამუს. ვალამუს, შენი კატა გასი დგოს იმენა ის არის, ბუგატია. ე, შეჭი და ისე ლოქს, ე ბიჭო. ე, მიყურე, მიყურე. ბიჭო. გამოიწე, ჯონსინა ვარ, გამოიწე. აი, შენი კატა. აა, you can see me. ვა. ე, ერკი არ დახე. ო. ვალამუს. ვალამუს. მე რომ მოგაჩი გულები მომ. აჰა. მე 12 ძალი მაქვს. მე 27 მაქვს. დავედი მე კიდე მინდა ძაღლი. აუ ბიჭო, ცხრებიე. ცხრები წამოვიყანო, მოვათვინიერო და მიშკოთნება. მა, მაგათ. გაჭადავთ. თამას მასკალი ქულიას გადაღებას. ნუ თითქმის აღარ არა, არა, მაიცლა გავს. აუ რა ვიღადავეთ? რა ჯიბიანი ისა ძაღლი იყო. არა, ასე უფრო მაგავს. დადი! იუჰუ! ძაღლი ყავ? კი. აბა, ამო. ეგა როგორ ახარ? მოდი ახლა შეიძლება. არ დაარტყა, თორე მოკლა. დადი. რატო გააბრაზებ ხოლმე ჩემი ძაღლი? დადი. ძაღლი არ არის, გელი არ არის ფიში, მაგრამ მოდი საჭველი გაჭამ, მოდი. წავე, წავე, ცოხნე, ცოხნე, ცოხნე გაძახი. წავე.
მე ამ ძაღს ვარქმევ ჯეკას. ანუ ჩემ ძაღს ერქვა. აა შენ ძაღს ერქვა, მაშინ კომბორა წამოდი. თუმცა ის არის მოხდება ჩემ ბრალი არა. ჩემი კატა როგორ დაგწევს, ჩემი კაი. ზედნაომის კატაზე რომ დაასოს ახლა ის არის, რას ვიცინებ? ჩე ვიცინებ კი არა ეგრევე. ეგრევე აა ესე აი. ой мне дать ей рату бить там дать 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 бить раунда дать ей загалия ра ყველა ძაღლი მე მეტერება რომ ჩაგაწყა ხვალი რო გიყავია იმიტომ ხვალი რა შუაში აჰა ჭამე ლაფად გაჭამე უყვარს აჰა ჭამე არ ჭამს რა ის არ ჭამს ის დაბარი რას ვიყურებ როგორ უნდა ახლა მეტად წამოხტე და შეგიჭამო აი რომ შემოვხედავ ჩავარტყალ თავში და ფაქტას და დასვი. ვიღაცა შემოვხედე რა, ой. შემოვხედე. ბა. შემოვხედე ახლა. ბრატ, გავღიმე YouTube-ის. შემოვხედე ბრატ. ბა. ამ კატას არ ქვევ ძაღლს. ბა, ეხა შეხედე. გაიწერ წუთ ძაღლს არ შეეხო. შეხედე ახლა. ბა, შემოვხედე ბა, აჰა ჭამე ლაფატა. ბრატ, შემოვხედე ახლა რე. ეგ მაინკრაფტ ყველა მოსვა თავისნაირი გაიცნო ახლა იმ მეგობრებს მე წავუშვა ბრატ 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 მოიხდება აი შემოხედა ბრატ ბა ბა ხოიბი სადღა ეგ კიდე ხომ მანდაქარ მე ქეიპო შეთა და ტელეპორტდა კაი დროს გადმოტელეპორტ და ორჯერ ჩავარტყი ისა ლაფატკა გავიქეცი ჩუგრი წერე იზაგდი და წავის მოდი ეხა წერა ხი უნდა გავასინჯო არახვა საწებელი არა მაქვს მოდი ისე უბაჩეჭავე მოდი საწებელი საწებელი ისიც არ იყოს ნაპოლეონ მეხუთე აუ რაი გადავა გაიჩინე აბა რა სიცილის დრო იყო გამეწიე და გამეწიე კი არა და საჯადოვაში ხო არჩევს ეს სერია გამოვიდა кайფი სერია რა. ხო, მაგარ ვიღა დავით. აი. ვაი, ეს კიდე ჩემთან მოვიდა, ბიჭო, გათი აქედა რა. ვიდე. შენი ძაღლი კიდე მე დავწერე. შენთან არის? ხო. თუ მე კიდე გავძვარ მე კი არ მომიკლას. აი, ხა მოუგო. დავადი მე რა ფარაონის ტბაზე ვიბანავებ და მოვარ. დოისე. შეიძლება ყველა გრჩები ძაღლო დაიჯი ახლა აი ე დაიწერე კიდე ე ე ტოჩი ვიჭი არა ორი ბაზა ვიქნდა უბანა 30 დამოვიდა და ვაიბე ერთი ხუთი უნდა მოვაწილიერ და ვალეუსას კი მოკლავენ შეხედე ხარ ამხელა ჩავცხო ისე რომ წაიქცევა ეხლა უყური ამხელა ჩავცხო ისე რომ მეხზე ვეღარ ადგეს დაიხეთქო სული ვიდა ჩემი კაი ეგრევე ეგრევე აი ესე ჩაგწეთ აი. მე კიდე ესე. ზაკო და კარა პატრონს ვწარწი. არ მოკლაც მომად გაფწე. სანჯა დაბაში ხარ, მოდი ახლა შევდა. ეგ მოიჩი кайტო, გადაო. აუ მოკდი, sorry. ვეღარ მოასწარი კი ლაურის დაბორთვა. არ დაჰაკით არა ვარ. დაგი, პატრონი გავიფიდე. ეხლა ომობის თვალი ჭამე, აჰა. ნუ აჭმა არ მომიწამო. აჰა, ისავი, სიც, აჰა, ეს სტრიგი ჭამე. ყველაზე მაგარი, აჰა, მიწა ჭამე. აუ, ძო, ნუ. აჰა. აი, არა, ძმოს გაფჭებ გაუჭებ ახლა. გა. ეტა ჩემი ზაღლი რაღგენ, აჰა, ჩემი კაბილები ჭამე. და წაი. მოდი, ბაჭამე, მოდი. ბაჭამე. აა, სამოლეო. ბიჭო, და არ წამოხდება ახლა მე დავსულ იყო. так, აა, ეხა ჰოუმი სად იყო? ვალამუს მაინა საწყალი ზაღლები დაბრიდა. ჩემი ზაღლი კიდეც ვერ არის მე სკოლაში ზაღლების კლასს მეწია. შენობა ფსიქოპატო. ბიჭო, სად ჰოუმი არ და ენეთ ჩვენ? set home ya sada set home bicho la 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 gacheta utsepa ra la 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 ra la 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 au zombie torre zombie ta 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 oi oi beskeletori ara gadi la la la
კაი, კაუჩი ჰობზები ვარ, ყველა შევკრიბავ და მოვარ. აჰა, მოვედი და წავედ. აბა ხე, ხვალ შევკრიბავ. აკა, პაკა, პაკა. ვარა დავჭრეს, გადი. აა, ხარში დავჭრე. ეხა მოვკვდები ორი გული აქ. აა, ხარში დავჭრეს თუ თავშია ეს კაცო ვერ ვარკო. ფული მალე. აა, ვარ მოგცემ, გადი. შეძლებთ ფული ბიჭო. ბუკლა. დამპალი, აბა ჰე, კარგად მეგობრებო, დავმოკიდებით ამ სერიის.